საქართველოს ევროპული გზა ბათუმი რიგით მე-16 საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის თავისადმი მიძღვნილ საერთაშორისო ფორუმზე დელეგატები ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებს განიხილავენ. მსჯელობენ სამომავლო ნაბიჯებზე და ერთმანეთს გამოცდილებას უსიარებენ. Zog zgonia Rom nam dwili, patriotizmi, ecina achm de goba kosmopolitizms, magram es szed doma. Choweli nam dwili, patrioti, kosmopolitia i zerogorc, choweli gonieri, kosmopoliti, patriotia. Ważeb Szawelec Erilidan, cytata dres Arcmeti Arcnaklebi, Eurosabczas prezydent ma Achmosaulet partnerobis mnichnolobaze saubrisa z Mojuana. Donald Tuskim cytuit gamosulisa z Kartwellers mimarta da Ertianobis gen Mołcoda. Როცა ვამბობ საქართველოს, გულისხმობ სიამაყეს. Როცა ვამბობ საქართველოს, გულისხმობ თავისუფლებას. Როცა ვამბობ საქართველოს, გულისხმობ სიამაყეს, მამაცობას. Თქვენ მიაღწიეთ შეუძლებელს, იმიტომ რომ თქვენ ყველანაირი განსხვავების მიუხედავად ერთიანი მიზნის ირგვლივ გაერთიანდით. Თქვენ აშენებთ თავისუფალ, დამოუკიდებელ საქართველოს. Თქვენ გააოცეთ მთელი ერი და სამყარო. Მე მოგმართავთ თქვენ, არ მისცეთ არავის უფლება დაგყონ. Batumshi mimdinare saertashoriso konferentsiaze Evrosabchos khamzvanelma 2005 tsels Rusetis prezidentis is ganzkhadebats gaixsena sadats Putini sabchota kavshiris dashlas dit shetsdomas utsodebda. Me dges zalyan khmamagla minda ganvatskhado am tribunidan, rom sabchota kavshiris kolapsi da dangreva iqo zalyan didi pozitiuri movlena sakartvelostvis, Polonetistvis, tsentraluri da aghmosavlet Evropis kveqnebistvis da dartsmunebuli var tvit Rusetistvisats ki. Okupacja da sigaribe sakartvelos premier ministr makmeqnis mtavar gamotsovat aghmosavlet partnerobis forumze sitqit gamoslisas tsored es sakitkhebi daasakhela mis sitqmit khelisuflebis amotsana okupirebul territoriebze mqopi adgilobrivebis tskhovrebis gaumjobeseba chven unda gaviazrot rom aramkholot sakartvelo unda dadges amis pirispir aramed es gakhlavt chveni evropuli amotsana davakavshirot ertmanettan gamqopi khazebit gaqopili ojakhebi Eurosabchos khamzvanelobis mkhridan mkhardaqeris shenarchunebis mnishnelobaze saobroben opozitsiashi da miichneven rom akhla mtavarie khelisuflebam ar shekmnas krizisi. Pirolishe gulisqmob sakartvelos dghevendol khelisuflebas romelmats demokratiuli sivrtsis shezgudvit da demokratiis tvalsazrisit problemebis gachenit ar unda sheuknas saptkha sakartvelos evropul momavels imitoro davinakhet ro evropidan ari mkhardaqera da amas sjerdeba akhla mizan mimartuli mushaoba chveni mkhridan. Is rom chveni partnerobi ბოლომდე ადევნებენ თვალყურ საქართველოს მიმდინარე მოვლენებს და შემდეგ ამაზე საუბრობენ ხელისუფლებასთან არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მომავალი დემოკრატიული ტრანსფორმაციისთვის. კონფერენციაზე საქართველოს ევროპული გზა ერთ-ერთი გამომსვლელი საქართველოს პრეზიდენტი იყო სალომე ზურაბიშვილმა ქვეყნის ისტორიაზე ისაუბრა და პარტნიორობის ახალი კურსის გაძლიერებაზე გაამახვილა ყურადღება. ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე ისაუბრა პარლამენტის თავმჯდომარემაც და ამ კონტექსტში მაგალითად სულხან საბა ორბელიანი მოიყვანა. 300 წლის წინ საქართველოს ერთ-ერთმა წარმომადგენელმა სახელმწიფო მოღვაწემ სულხან საბა ორბელიანმა მიუკაკუნა ევროპას კარზე. მას ჰქონდა ოცნება, რომ დაეცვა საქართველოს სუვერენობა, მისი დამოუკიდებლობა. ამიტომ იგი ითხოვდა ევროპისგან ფინანსურ და პოლიტიკურ დახმარებას ქვეყნის გადარჩენისთვის. მაგრამ 300 წლის შემდეგ ეს ამბავი ჯერ არ დასრულებულა. რიგით მე-16 კონფერენციას წელსაც ბათუმი მასპინძლობს. მასშტაბური ღონისძიების რეგიონში ჩატარების მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება სიტყვით გამოსვლისას თორნიკე რიჟვაძემ. ბათუმი საერთაშორისო კონფერენციების ჩატარებისა და ბიზნესშეხვედრების ადგილად იქცა. ჩვენი წარმატება დასტურდება მიღებული საერთაშორისო ჯილდოებით. ეს გახლავთ კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ ჩვენ გაგვაჩნია საერთო ღირებულებები, საერთო პერსპექტივა და ჩვენ უნდა ვისაუბროთ და გავაძლიეროთ უკვე არსებული მიღწევები. საქართველოს ევროპული გზა აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის თავზე ეძღვნება. საგარეო საქმეთა მინისტრი ამ გზაზე მთავარ მიღწევად უვიზო მიმოსვლას, ღრმა და ყოვლისმომცველ თავისუფალ ვაჭრობასა და ენერგო თანამეგობრობაში გაერთიანებას ასახელებს. საქართველო, რომელიც ყველას მხრიდან აღიარებულია როგორც ლიდერი ქვეყანა, როგორც წამყვანი ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორებს შორის, იმ შედეგებიდან გამომდინარე, რა შედეგებიც ჩვენ გვაქვს, ასოცირების ხელშეკრულება, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობა, ენერგო თანამეგობრობაში გაერთიანება, სხვადასხვა ფორმატების დაფუძნება, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ საქართველოსთვის იქნა შემოღებული, უსაფრთხოების დიალოგი, უმაღლესი დონის დიალოგი ევროკავშირის კომისიასა და საქართველოს შორის, საგზაო რუკა, რომელიც საქართველომ შეიმუშავა და რომელიც განსაზღვრავს ჩვენს სამომავლო ინიციატივებს.
Konferencja or dges gagrzeldeba romlis parglevshit 9 sessiya gaimarteba. Delegatebi ganikhilaven shavi zghis usaptqobis sakitkhob da hibridul gamotsoebs. Aghmosavlet partnyorobis modeli 2009 tsals Evrokavshirisa da Aghmosavlet Evropis 6 partnyori kveqnis taosnobit sheikna romlis mizanits Evrokavshirtan Aghmosavlet Evropis kveqnebis achkarebuli politikuri da ekonomikuri mkhardachera.